კენჭისყრა ზესტაფონის საარჩევნო ოლქში 45-ვე უბანზე ჩატარდა საარჩევნო პროცედურების სრული დაცვით. თავის დროზე დაიხურა უბნები, ამოიბეჭდა ელექტრონული აპარატებიდან წინასწარი შედეგები და შემდეგ უკვე გადათვლის შედეგადაც ერთ-ერთში დაჯდა ეს შედეგები. რაც შეეხება თვითონ აქტივობას, საკმაოდ მაღალი აქტივობა იყო ამ ტიპის არჩევნებისათვის. სულ ზესტაფონის საარჩევნო ოლქში მოსულია 24,399 ამომრჩეველი, რაც საერთო ამომრჩევლების 46% შეადგენს. რაც შეეხება შედეგებს, მერის არჩევნებში წინასწარი შედეგების შესაბამისად გამარჯვებულია ქართული ოცნების მერობის კანდიდატი, რომელმაც მოსული ამომრჩევლების 89% მიიღო ხმების. რაც შეეხება პროპორციულ შედეგებს, სულ 3 საარჩევნო სუბიექტმა გადალახა დაწესებული ბარიერი და 3 საარჩევნო სუბიექტს ეყოლება წარმომადგენელი ზესტაფონის მუნიციპალიტეტის საკრებულოში. ეს პარტიები არის ქართული ოცნება, ძლიერი საქართველო ლელო და გახარია საქართველოსთვის. შესაბამისად მათი ხმები შემდეგნაირად განაწილდა. ქართული ოცნებამ აიღო ხმების 83.9%, რაც შეეხება ძლიერი საქართველო ლელო 5.25% და გახარია საქართველოსთვის ხმების პროცენტი შეადგენს 4.5%-ს. შესაბამისად ამ 3 პოლიტიკურ სუბიექტს ეყოლება წარმომადგენელი ზესტაფონის მუნიციპალიტეტის საკრებულოში. ყველა მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში წინასწარი შედეგების მიხედვით დამაჯერებლად ლიდერობენ ქართული ოცნების კანდიდატები და შესაბამისად ყველა მაჟორიტარულ ოლქში არჩეული იქნება თუ რამე არ შეიცვალა ქართული ოცნების მაჟორიტარი კანდიდატები. საბოლოო ჯამში 7 და წყნარ ვითარებაში ჩაიარა ჩვენს საარჩევნო ოლქში არჩევნებმა. არავითარი საჩივარი პროცედურულ დარღვევებთან დაკავშირებით ოლქში წარმოდგენილი არ არის. არის ერთი საჩივარი, რომელიც პროცედურულ დარღვევებთან არ არის და ბუნებრივია არჩევნების შედეგებზე რაიმე გავლენას ვერ იქონიებს. ეს არის საჩივარი შეეხება საარჩევნო უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე ხალხთა აქტივობას და მოკლედ საარჩევნო პროცედურებთან კავშირი არ აქვს. მე მინდა შემთხვევით ვისარგებლო, მადლობა მინდა გადავუხადო საოლქო და საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებს, იმ პარტიებს, რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა არჩევნებში, მედიას, რომლის როლიც ძალიან მნიშვნელოვანია და თითოეულ ამომრჩეველს, ვინც მოვიდა უბანზე და დააფიქსირა თავისი კონსტიტუციური უფლებამოსილება განახორციელა და დააფიქსირა თავისი არჩევანი. საარჩევნო კოდექსის შესაბამისად საკრებულოების ხდომას იწვევს, პირველ საკრებულოს ხდომას იწვევს ცესკოს თავმჯდომარე, ხსნის საოლქო საარჩევნო კომისიის შესაბამისი ოლქის თავმჯდომარე და ჯერ ბუნებრივია მისაღები არის საოლქო საარჩევნო კომისიის შემაჯამებელი ოქმი, ეს მე რაც გაგაცანით არის წინასწარი შედეგები, როდესაც მიიღებს საოლქო საარჩევნო კომისია შემაჯამებელ ოქმს, ამის შემდეგ უკვე კანონით დადგენილ ვადაში ცესკოს თავმჯდომარე მოიწვევს საკრებულოების პირველ ხდომას და საკრებულოების პირველი ხდომიდან დაიწყება ახლად არჩეული საკრებულოს წევრების უფლებამოსილება. მერის მოვალეობის შესრულებაც ხდება მას შემდეგ, რაც შესაბამის საოლქო საარჩევნო კომისია მიიღებს შემაჯამებელ ოქმს და კანონით დადგენილ ვადაში მოკლედ მერიც შეუდგება თავის უფლებამოსილების განხორციელებას. ქუთაისში ჩხობაძის სახელობის კლინიკაში მასშტაბური სარემონტო სამუშაოები დასრულდა. სრულად გარემონტდა ემერჯენსი საოპერაციო ბლოკი, რეანიმაციული და ქირურგიული განყოფილებები. აღიჭრვა თანამედროვე სამედიცინო აპარატურით. მინისტრის განცხადებით, კლინიკა დასავლეთ საქართველოს მაღალტექნოლოგიური სერვისებითა და ხარისხიანი სამედიცინო მომსახურებით უზრუნველყოფს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ყველა აუცილებელი პროცედურა, რათა მან მიიღოს შესაბამისი ნებართვა და სრულფასოვნად დაიწყოს ფუნქციონირება. ქუთაისისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ამ კლინიკის აღორძინება და მისთვის კუთვნილი ავტორიტეტის დაბრუნება. ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია არაუბრალოდ სენტიმენტების გამო, არამედ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს დამატებითი კერა, სადაც იქნება ისეთი სერვისები, ხელმისაწვდომი სამედიცინო სერვისები, როგორიც არის ქირურგია ზოგადი პროფილის, სარეანიმაციო შესაძლებლობები გაჩნდება და ასე შემდეგ. ეს აი სწორედ აქედან გამომდინარე განსაკუთრებული ყურადღების მიქცევა დაგჭირდა, რა თქმა უნდა, რომ ამ საავადმყოფოს გასჩენოდა შესაძლებლობები, შესაბამისად სამინისტროს ინიციატივით, მათ ჩვენი ჩართულობით
შევძელით და გარკვეული ინფრასტრუქტურა განვაახლეთ, ის არის საერთაშორისო მაღალი სტანდარტის მქონე დაწესებულება დღეს, რომელსაც შეუძლია ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევებთან გამკლავება. შესაბამისად, უახლოეს მომავალში პრაქტიკულად მას შემდეგ, რაც დასრულდა ინფრასტრუქტურული სამუშაოები, შესაბამისად, ყველა პროცედურა მოვა წყობში, საიმისოდ, რომ მიიღოს დაწესებულებამ შესაბამისი ნებართვა და დაიწყოს რეალურად ფუნქციონირება. ამის შემდგომ ბუნებრივია დაწესებულების აღორძინება, მისი შემდგომი განვითარება გაგრძელდება და ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კონკურენტული კერა სამედიცინო სერვისების მიღებისთვის. მიმდინარეობდა სერიოზული სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც ჩატარდა ძალიან მაღალ საერთაშორისო დონეზე და პრაქტიკულად კლინიკა, რომელიც ტრადიციულად გამოირჩეოდა თავის მაღალი დონის სპეციალისტებით და ასევე მიმართვიანობით, მინდა აღვნიშნო, რომ უკვე პრაქტიკულად მზად არის, რათა მიიღოს პირველი პაციენტები. სრულად გადახალისდა მიმღები განყოფილება, ეგრეთ წოდებული emergency, მნიშვნელოვანი აპარატურის შეძენა და რეაბილიტაცია მოხდა ქირურგიაში, ისევე როგორც ქირურგიულ ბლოკში, ზოგად რეანიმაციაში და რა თქმა უნდა მინდა მიულოცო თითოეულ ქუთაისელს, თითოეულ ამ კლინიკის თანამშრომელს განახლებული, ძალიან მნიშვნელოვნად განახლებული ეს კლინიკა. ქუთაისში მოხდა ჩხობაძის კლინიკის ნაწილის სრული რეაბილიტაცია. დაკმაყოფილებული არის თანამედროვე სტანდარტებით, აღჭურვილი არის შესაბამისი თანამედროვე ტექნიკით. მომდევნო წლებშიც გაგრძელდება ჩხობაძის კლინიკის სრული რეაბილიტაცია და ალბათ მიიღებს იმ სახეს, რაც წლების განმავლობაში თავისი მედიკოსებით ყოველთვის ჰქონდათ სახელი განთქმული ქალაქში. ქალაქ ქუთაისში ჩხობაძის სახელობის მრავალპროფილურ სამედიცინო დაწესებულებაში ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით დასრულდა სარეაბილიტაციო პროცესი, რომელიც მოიცავდა emergency-ს მისაღები განყოფილების, რეანიმაციული განყოფილების, საოპერაციო ბლოკის და ქირურგიული განყოფილების სრულ რეაბილიტაციას და აღჭურვას. შესაბამისად, შესაძლებელი იქნება მოსახლეობისათვის, როგორც ქალაქის ასევე მიმდებარე სოფლების მოსახლეობისათვის მაღალ ტექნოლოგიური სერვისების მიწოდება, რაც ითვალისწინებს როგორც რეანიმაციულ ხარდაჭერას, ასევე ქირურგიულ, ტრავმატოლოგიურ და კრიტიკული მედიცინის ხარდაჭერას. ჩხობაძის კლინიკა დღევანდელი მონაცემებით უკვე იწყებს მზადებას იმისათვის, რომ შესთავაზოს სხვადასხვა სერვისი გადაუდებელი მედიცინის, ქირურგიული დეპარტამენტის ოპერაციული ჩარევები და რეანიმაციული სამსახური ჩვენს მოსახლეობას და მაქსიმალური მხარდაჭერა ამ საქმეში იყო ქვეყნის ჩვენი მთავრობის ჯანდაცვის, რომელმაც ძალიან დიდი შრომა ჩადო იმისათვის, რომ ამ კლინიკას რეაბილიტაცია ჩატარებოდა. ჭიათურის მულტიფუნქციურ ცენტრში დაიწყო უკვე ახალი სასწავლო წელი. დღეს პირველი ლექცია ჰქონდა მზის ფოტოელექტრული მემონტაჟის კურსის. ძალიან დიდი დაინტერესება გამოხატეს მსმენელებმა და ძალიან მონდომებულები და ჩართულები არიან ლექციებში, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანი არის და შემდგომ მათი კარიერისთვის და მათი სწავლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჭიათურის მულტიფუნქციურმა ცენტრმა ზუსტად სწორ ადგილას, სწორ დროს დაიწყო ისეთი კურსების განვითარება, რომელიც ბაზარზე დეფიციტური არის და ძალიან მოთხოვნადი არის და ზუსტად ერთ-ერთი ესეთი კურსი არის მზის ფოტოელექტრული მემონტაჟის კურსი. ძალიან საინტერესო პროფესია არის, მომავალის პროფესია არის, კარგი დარგი არის, ენერგეტიკა პრიორიტეტებში არის და იმედია რომ ავითვისოთ და გამოვადგება ცხოვრებაში ეს ახალი პროფესია. მეორე კურსს გავდივარ უკვე ამ მულტიფუნქციურ ცენტრში. საინტერესო ლექციები ტარდება ხოლმე და დიდი მადლობა რომ გვაქვს საშუალება გავიაროთ ესეთი სწავლება ჩვენ ცენტრში.